ამ ვიდეოში მოდით გავეცნოთ ლიპიდებს. როგორც წესი, ტერმინი ლიპიდები იწვევს ასოციაციას ცხიმებთან და თქოს ეს ორი ცნება არის გაიგივებული, რომ ლიპიდები არის იგივე ცხიმები. პრინციპში ვერ ვიტყვით, რომ ბოლომდე შეიძლება გამტყუნება ამ შეხედულების, არის რა თქმა უნდა რაღაც სიმართლის მარცვლის ამ შეხედულებაში, ვინაიდან ცხიმები თავისთავად არიან ლიპიდები, მაგრამ ყველა ლიპიდი არ არის ცხიმი. მოდი ახლა ჩავუღრმავდეთ რაზეა საუბარი. ლიპიდები, ესე განმარტება რო ვთქვათ, რეალურად არის ჯგუფი მთელი რიგი მოლეკულებისა, რომლებიც ცუდად იხსნებიან წყალში. რატომ არ ვახსენებ ტერმინი ჰიდროფობური? ანუ აბსოლუტურად უხსნადი წყალში, ანუ წყლის მოძულე, უხეშად რომ ვთქვათ. ასე არ მოვიქეცი, ვინაიდან ლიპიდების გარკვეული ჯგუფი არ არის თავ ბოლომდე ჰიდროფობური, ანუ გააჩნია რაღაც ნაწილები ლიპიდებს, მაგალითად ფოსფოლიპიდებს, რომლებიც არის ჰიდროფილური. ამიტომაც უფრო კარგი იქნება, რომ ვთქვათ, რომ წყალში ცუდად ხსნადი, ანუ თლად უხსნადი და ჰიდროფობული არ დავარქვათ ლიპიდებს. როგორც ვიკავთ, კი ლიპიდებში მოიაზრება მთელი რიგი მოლეკულებისა და არა მხოლოდ ცხიმები. და მოდი ვისაუბროთ იმაზე, თუ რა ფუნქციები შეიძლება ეკისრებოდეთ ლიპიდებს ჩვენს ორგანიზმში. ერთ-ერთი აუთ ყველაზე მთავარი არის ენერგიის მარაგი. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ენერგიის სამარაგო ფორმა არის გლუკოზა, მაგრამ რეალურად, უფრო ნახშირწყლები, მაგრამ რეალურად ცხიმებიც, ანუ ლიპიდებიც არიან ენერგიის სამარაგო ფორმა და უფრო ხელსაყრელიც ვიდრე ნახშირწყლები, ვინაიდან ნახშირწყლების დამარაგება, ნახშირწყალი მოგეხსენებათ, არის ჰიდროფილური და ნახშირწყალი იკავშირებს ბევრ წყალს და რეალურად არის ლიმიტირებული ნახშირწყლების მარაგი ჩვენს ორგანიზმში. ანუ არის ზედაზღვარი, რამდენის დამარაგება შეუძლია ორგანიზმს, რაც შეეხება ლიპიდებს, ვინაიდან ლიპიდები არის ჰიდროფობული, ისინი წყალს არ იკავშირებს, შესაბამისად მათი დამარაგება უფრო მარტივია, ანუ ნაკლები მასა მიაქვს უხეშად რომ ვთქვათ ლიპიდების დამარაგებას და ამიტომაც არის რეალურად, რომ სიმსუქნის ზედაზღვარი არ არსებობს, შეგვიძლია უსასრულოდ გაუფსუხდეთ. ეს თან პლუსი არის, თან მინუსი. თან პლუსი იმხრივ, რომ ენერგიის მარაგი არის არალიმიტირებული, მაგრამ მინუსი ალბათ მოგეხსენებათ, ჭარბი ზონის. კარგი, მაგალითად გავაგრძელოთ ლიპიდების ფუნქციებზე საუბარი. ლიპიდები შეიძლება მონაწილეობდნენ სიგნალის გადაცემაშიც კი. თქვენ ალბათ ხსმენთ ჰორმონებზე და არსებობს ჯგუფი ჰორმონების, რომლებიც არიან სტეროიდული ჰორმონები, სტეროიდები კი თავისთავად არიან ლიპიდები, ანუ ლიპიდური ბუნების ჰორმონები არსებობენ, რომლებიც ერთი უჯრედიდან მეორემდე რაღაც გარკვეულ სიგნალს გადაიტანენ ხოლმე და ამცნობებენ ამა თუ იმ უჯრედს რაღაც გარკვეული იმის შესახებ, რომ უნდა მოხდეს ამ უჯრედში გარკვეული ცვლილებები. ლიპიდები აქტიურად ხვდება, ვთქვათ, ჭარბად ხვდება ჩვენ მემბრანების შენებაში, ანუ რეალურად სტრუქტურული ფუნქცია შეიძლება გააჩნდეს ლიპიდებს. მოდი დავწეროთ მემბრანები. ან მემბრანა პირდაპირ. ფოსფოლიპიდების ბიშრეთი არის წარმოდგენილი ჩვენი პლაზმური მემბრანები და აგრეთვე ქოლესტერინსაც ხვდებით ჩვენ ამ ლიპიდურ შრეში, ლიპიდურ ბიშრეში, ანუ მემბრანის შენებაში. რეალურად ჩვენ მემბრანაზე ცალკე ვიდეოები გვაქვს მიძღვნილი ხანის აკადემიაზე და შეგიძლიათ უფრო დეტალურად იმ ვიდეოებში ნახოთ ფოსფოლიპიდების როლი მემბრანის შენებაში და ზოგადად ლიპიდების როლი მემბრანების შენებაში. მოკლედ, გარდა ამისა, მთელი რიგი სხვადასხვა ფუნქციები გააჩნია ლიპიდებს, იგივე მაგალითად მათი შუალედური პროდუქტები შეიძლება მონაწილეობდნენ სხვადასხვა რეაქციებში, თერმორეგულაცია შეიძლება მონაწილეობდეს ცხიმონი ქსოვილი. მოკლედ, აღარ ჩაუღრმავდებით, უფრო ზედაპირულად განვიხილოთ მოდით ლიპიდების ფუნქციები. ბარემ განვიხილოთ ერთ-ერთი ჯგუფი, ძალიან ბევრი რო ახსენეთ ჩვენ ცხიმი და მოდი ბარემ პირდაპირ ცხიმის მოლეკულები განვიხილოთ. უფრო სამეცნიერო ენაზე რო ვთქვათ, ამ ცხიმის მოლეკულებს ტრიგლიცერიდებს უწოდებთ. აი, აქ თქვენ ხედავთ სწორედ ტრიგლიცერიდს, ანუ ჩვენებურად რო ვთქვათ ცხიმის მოლეკულას და მის სტრუქტურას რომ დავაკვირდეთ, ის შედგება გლიცერინთან დაკავშირებული ცხიმოვანი მჟავების კუდებისაგან. ტრიგლიცერიდები, როგორც წესი, არიან საკმაოდ ჰიდროფობული მოლეკულები, რაც განპირობებულია იმით, რომ მათ არ გააჩნიათ მუხტი. რეალურად იმისათვის, რომ რაღაც მოლეკულა იყოს პოლარული, უბრალოდ რაღაც მოლეკულა იყოს ჰიდროფილური, ამისათვის ის უნდა იყოს პოლარული, ან მას უნდა გააჩნიათ რაღაც პარციალური მუხტი, ან ზოგადად მუხტი მოლეკულის რაღაც გარკვეულ უბანში. ხოლო რაც შეეხება ტრიგლიცერიდებს, ეხა იგივე, მათ საკმაოდ ჰიდროფობულ ცხიმოვან მჟავოვან კუდებს რომ დაუკვირდეთ, იქ ყველა ფმა არის, ასე ვთქვათ, დაკავებული, უხეშად რომ ვთქვათ, ანუ ნახშირბადები და წყალბადები ერთმანეთთან დაკავშირებული, ისე რომ არანაირი პარციალური მუხტი არ არის წარმოქმნილი, რის გამოც ეს მოლეკულა არის არაპოლარული და ეს მოლეკულა არის ჰიდროფობული, ანუ ის წყალში არ იხსნება, ეს არის წყლის მოძულე, უხეშად რომ ვთქვათ. აგრეთვე ტრიგლიცერიდების მიმართებაში თქვენ შეიძლება გაიგოთ ტერმინები ნაჯერი ან უჯერი და ტრიგლიცერიდის ნაჯერობა ან უჯერობა მთლიანად დამკავშირებულია იმასთან, თუ რამდენად შევსებულია უხეშად რომ ვთქვათ ნახშირბადების სავალენტო ელექტროლიტური, უბრალოდ ნახშირბადების ბმები, რამდენად ოთხი ბმა არის დაკავებული. ანუ თუ მაქსიმალურად ბევრი, ანუ ყველა შესაძლო წყალბადი არის დაკავშირებული ნახშირბადებთან,
ნახშირ წყალბადოვან კუდებში, მაშინ ვიტყვით რომ ეს ტრიგლიცერიდი არის ნაჯერი, ვინაიდან ყველა ნახშირბადი არის გაჯერებული წყალბადებით, ანუ ყველა ბმა არის ასე ვთქვათ დაკავებული. ხოლო იმ შემთხვევაში თუ არის ორმაგი ბმები ნახშირბადებს შორის, ანუ შესაძლებელი იყო რომ აქ მეტი წყალბადი დაკავშირებოდა, მაგრამ რეალურად ეს ბმები ერთმანეთზე არის დახარჯული უხეში სიტყვა იქნება. ანუ შემთხვევაში ორმაგი ან სამმაგი ბმები თუ გვხვდება ამ კუდებში, ნახშირწყალბადოვან კუდებში, და თუ შესაძლებელი იყო ეგ წყალბადების დაკავშირება, უფრო მეტი წყალბადის დაკავშირება თუ არ შესაძლებელი, ესე იგი ეს მოლეკულა არის უჯერი, ანუ ყველა ბმა არ არის გაჯერებული წყალბადებით. მოდი გადავიდეთ კიდევ სხვა მოლეკულების განხილვაზე ლიპიდების ჯგუფიდან. აქ თქვენ ხედავთ პირველი ჯგუფი, ეს არის ვთქვათ პირველი მოლეკულა, ეს არის სფინგომიელინი, რომელიც არის ფოსფოლიპიდი. ხოლო აქ თქვენ ხედავთ ქოლესტეროლს, იგივე ქოლესტერინის მოლეკულას, რომელიც საკმაოდ ბევრ ფუნქციას ასრულებს ჩვენს ორგანიზმში. აქ თქვენ ხედავთ მის ჰიდროფილურ თავს, ან პოლარულ თავს, და ხედავთ ჰიდროფობულ ჯაჭვებს, აგრეთვე იგივე ფოსფოლიპიდების შემთხვევაში, იგივე სფინგომიელის მაგალითზე თქვენ ხედავთ, რომ აქ არის ჰიდროფობული კუდები, ჰიდროფობული ჯაჭვები კუდებში. ხოლო თავში საკმაოდ საინტერესო თვისება არის ეს სწორედ სფინგომიელინის და ზოგად ფოსფოლიპიდების, რომ მათ გააჩნიათ პოლარული თავი, რაც მათ ხდის იდეალურ სწორედ მათი ფუნქციისთვის, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ისინი აშენებენ პლაზმურ მემბრანას. ანუ ჰიდროფილური თავის და ჰიდროფობური კუდის არსებობა აძლევს მათ საშუალებას, რომ იდეალური გამყოფის ზედაპირი წარმოქმნან წყლიან გარემოებს შორის. ანუ ჩვენ რომ ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ბურთულები არის ფოსფოლიპიდების თავები, ხოლო ესენი კი გახლავთ ჰიდროფობური კუდები, რეალურად ეს გამო მემბრანის პატარა ფრაგმენტი, გარეთა შიგით კი გვექნება ამ შემთხვევაში ზემოთ და ქვემოთ, მაგრამ რეალურად გარეთა შიგით ჩვენ გვექნება წყლიანი გარემოები, იგივე მაგათ უჯრედს შორის სითხე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, აქ-აკი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ციტოზოლი, ან უჯრედის შიგნით ციტოვანი მასა, და სწორედ ჩვენი გამყოფის ზედაპირი არის, ვინაიდან ჰიდროფილური თავები მოქცეულია წყლიანი გარემოსკენ, ხოლო ჰიდროფობული კუდები არის ერთმანეთსკენ მიმართული. და თქვენ თუ ნახავთ ვიდეოს და მე გირჩევთ რომ ნახოთ ვიდეო პლაზმურ მემბრანაზე, ამ ვიდეოების ვთქვათ სერიაში, ხანის აკადემიის ბიოლოგიის სერიაში, თქვენ კიდევ უფრო დეტალურად ნახავთ თუ როგორ არის პლაზმური მემბრანა აგებული და რა როლს თამაშობს იქ ფოსფოლიპიდები. ვიდეოს ბოლოს ბარემ დავამატებ ცხიმებზე აქ საუბარი, და რატომ რაღაც არის ასეთი სტერეოტიპი გავრცელებული, რომ ცხიმი არის ცუდი, ყველა ცდილობს რომ იყოს დიეტაზე, ყველა ცდილობს რომ გახდეს, დაიყენონ პრესის კუბიკები, რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოშრენ, კი რა თქმა უნდა შეიძლება ესთეტიურად საკმაოდ კარგად გამოიყურება გამომშრალი ადამიანი, და ზოგადად ცხიმი თითქოს მართლაც ცუდია და ბევრ რაღაც ცუდს აკეთებს, მოკლედ ცხიმი, იგივე ათეროსკლეროზი მაგალითად, კორონარული დაავადება, ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი ძალიან კარგი თვისება გააჩნია ლიპიდებს და არიან აუცილებელი სიცოცხლისთვის, იგივე მაგალითად არსებს მთელი ჯგუფი ვიტამინებისა, რომლებიც არის ცხიმში ხსნადი და სხვანაირად ისინი ვერ შეაღწევენ ორგანიზმში, თუ არა ცხიმის მეშვეობით, ცხიმში გახსნის მეშვეობით, როდესაც ადამიანის ორგანიზმში ცხიმის ნაკლებობა, შესაბამისად ეს ვიტამინებიც ვეღარ აღწევს და ვიტამინების დეფიციტს კიდე სხვა პრობლემებამდე მივყავართ. საბოლოო ჯამში ლოგიკა მაინც ის არის, რომ ზომიერი არის ყველაფერი საჭირო, მათ შორის ცხიმები ჩვენს ორგანიზმში. და კიდევ ბარემ დავამატებ, რომ ლიპიდები მსგავსად ნახშირწყლებისა და ცილებისა წარმოადგენ მაკრომოლეკულების კლას, მაკრომოლეკულების ჯგუფში შედიან. მაკრომოლეკულა თავისთავში მოიაზრებს მოლეკულათა ჯგუფს, რომლებიც არიან უხეშად უკრა ძალიან დიდები და შედგებიან ძალიან ბევრი ატომებისა და მოლეკულებისაგან.